ხვალიდან დაიწყება სატესტო რეჟიმში ეს პროგრამა პირველად შეეხება პირველ ეტაპზე ანუ უახლოეს ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით 5000-მდე შეიძლება უფრო მეტ ბენეფიციარსაც უფრო სწორად მათი გადამოწმება მოხდება პირველ ეტაპზე ესენი არიან მოქალაქეები რომლებიც ახლად ერთვებიან ამ პროგრამაში და ნაწილი მოქალაქეებისაც რომლებიც აქამდე იყვნენ ჩართული და გარკვეული პრობლემები არსებობდა ამ ხრივ მთლიანად ახალი პროგრამით ჩანაცვლება მოხდება ეტაპობრივად რამდენიმე თვის განმავლობაში ბუნებრივია შეუძლებელია ასეულობით 1000 მოქალაქე გადამოწმდეს უცებ რაღაც ერთი თვის ან თუნდაც ორი თვის განმავლობაში. ამიტომ ეს პროცესი ეტაპობრივად გაგრძელდება. რა შეიძლება კითხვის იმ ნაწილს, რაზეც თქვენ მზადდებით, მინდა ვთქვა რომ პრინციპები უკვე განსაზღვრული არის. პრინციპებში გულისხმობ იმას, რომ თვითონ შეფასების სისტემაში მაქსიმალურად შემცირებული არის ის მომენტები, როდესაც გადაწყვეტილების მიღება დამოკიდებული იქნება რაღაც სუბიექტურ ფაქტორებზე. ანუ სოციალურ აგენტს დამოუკიდებლად არ ექნება იმის უფლება, რომ თვითონ დანიშნოს ან მოხსნას და იყო ასეთი პრეცედენტები, ასეთი ტიპის დახმარება, სოციალური დახმარება. რა შეიძლება იმ ნივთებს მინდა ასევე განვაცხადო ხმამაღლა, რომ შეფასების ახალ სისტემაში ამ ნივთების ქონა თუ არ ქონა ქულების რაოდენობაზე გავლენას აღარ მოახდენს. მთავარი ამოსავალი წერტილი შეფასებისას იქნება ის ქონება, რომელსაც გარკვეული შემოსავალი მოაქვს მოქალაქისათვის. სატესტო რეჟიმი ნიშნავს იმას, რომ გარკვეული მონაცემები ერთი თვის განმავლობაში დაგროვდება სისტემაში და ამის შემდეგ უკვე უფრო მოკლედ უფრო მომსახურეობის ნაწილს ეხება, ესე იგი თუ როგორ გაგრძელდება პროგრამა. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც სიახლე არის, გახლავთ ის, რომ ბავშვზე ორიენტირებული ხდება ეს პროგრამა, ანუ ოჯახები, რომლებიც სოციალური დახმარების მიმღებები ხდებიან, მათ დაემატებათ დამატებითი ბენეფიტები იმის მიხედვით, თუ რამდენი ბავშვი ყავთ ოჯახში. როგორც ჩვენი საერთაშორისო პარტნიორები და კერძოდ UNICEF-ი გვაძლევს რეკომენდაციას, უკიდურესად სიღარიბეში მყოფი ბავშვების, აი ამას დააკვირდით, თქო უკიდურესად სიღარიბეში მყოფი ბავშვების რაოდენობა ამ ახალი პროგრამის ამშოების შემდეგ თითქმის განახევდება. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი მომენტი, რაც არის ასევე, გახლავთ ის, რომ დიფერენცირებული ხდება ეს დახმარებები, ანუ შედარებით მეტ რაოდენობას დახმარების მიიღებს ის, ვისაც ყველაზე უფრო მეტად ჭირდება ეს, ანუ სხვაგვარად ვთქვათ, ვინც ყველაზე ნაკლებ გულას დააგროვებს. ანუ განსხვავებული იქნება უკვე. ამასთანავე იმატებს ამ ქულების რაოდენობა, რომლის ფარგლებში ხდება დახმარების დანიშნვა. ასე რომ უფრო მოქნილი სისტემა და უფრო ობიექტური სისტემა იქნება. ეს დანამდვილებით შეიძლება ეხლავე ითქვას.